მოგესალმებით ყველა ჩემო მეგობრებო, თქვენ იმყოფებით არხზე ვიდეო ლესონს. მე ვარ მიშო და დღეს მე მინდა შემოგთავაზოთ ჩემს არხზე ახალი ვიდეო გაკვეთილი, რომელიც დაკავშირებულია ბანდიკამთან. მაგრამ სანამ უშუალოდ ვიდეო გაკვეთილს დავიწყებდი, მინდა გესაუბროთ ჩემი მეგობრის არხზე, სადაც როგორც იქნა დაგროვდა 100 ხელმომწერი და როგორც მე ეს რამოდენიმე ვიდეოს წინ გავაანონსი, ამ არხზე დაიწყებოდა გათამაშება. როგორც ხედავთ, უკვე გამზადებულია პირველი გათამაშების პოსტი, წერია ყველანაირი პირობები, რა პირობებითაც უნდა მიიღოთ ამ გათამაშებაში მონაწილეობა და გათამაშების მთავარი პრიზი არის მეგობრებო Mortal Kombat 11-ის სრული ვერსია. ანუ ყველაფრით, რაც შეიძლება, რომ Mortal Kombat 11 შეიძინოთ Steam-ზე, ეს არის ყველა DLC, ყველა დამატებითი პერსონაჟი, კოსტიუმები და ასე შემდგომ, მოყვება ამ თამაშს და მისი გააქტიურება მოხდება Steam-ის პლატფორმაზე. თუ თქვენ მიიღებთ რა თქმა უნდა ამ გათამაშებაში მონაწილეობას და შემდგომ როდესაც უკვე გამოცხადდება შედეგები, რომელიც ასევე დაიდება ჩემს არხზე, გაიმარჯვებთ. ეს გათამაშება იქნება მთელი თვის განმავლობაში და თვის ბოლოს გამოცხადდება გამარჯვებული რენდომაიზერის დახმარებით. აი ეს მინდოდა მეცნობებინა თქვენთვის გათამაშების შესახებ. ერთ-ერთი მონაწილე უკვე ყავს, შეგიძლიათ წაიკითხოთ აქ დაწერილი ინფორმაცია, გაეცნოთ მას და მიიღოთ შემდგომ კონკურსში მონაწილეობა. ეხლა კი გადავიდეთ უშუალოდ ჩვენს ვიდეო გაკვეთილზე, რომელიც ეხება ბანდიკამს და ვნახოთ თუ როგორ შეგვიძლია ძალიან მარტივად უახლესი ბანდიკამის დაყენება, ისე რომ მას ჰქონდეს სრული პროფესიონალური ლიცენზია. პირველ რიგში თქვენ დაგჭირდებათ ბანდიკამის გადმოსაწერი აპლიკაცია. როგორც კი მას გადმოწერთ, გავთიშოთ მეგობრებო ჩვენი ანტივირუსი დროებითი დაცვის რეჟიმიდან, გამომდინარე იქიდან, რომ KGen-ის დეაქტივაცია არ მოხდეს. ამოვა არქივოთ მასში არსებული ფაილები და ჩავრთოთ საინსტალაციო პროცესი. ავირჩიოთ სასურველი ენა, როგორც ხედავთ უამრავი ენის მხარდაჭერა აქვს. აუცილებლად გავთიშოთ სარეკლამო შეთანხმების გრაფა. დავაჭიროთ next, next და install. ესეც ასე, ვაწვევით შემდგომ ისევ yes. და ხედავთ მეგობრებო, რომ ბანდიკამი დაყენდა ჩვენს ასე თქვათ კომპიუტერზე ძალიან მარტივად, ისე რომ მას გააჩნია სრული ლიცენზია, რის შედეგადაც არ ხდება ვიდეოებზე ბანდიკამის წარწერის გაკეთება და არ ხდება გარკვეული ვიდეოების დროში შეზღუდვა. აი ესე ძალიან მარტივად შეგვიძლია ჩვენ სრულიად ახალი ბანდიკამის გადმოწერა და დაყენება, რომელსაც როგორც უკვე გითხარით, გააჩნია სრული პროფესიონალური ლიცენზია. დღეისათვის სულ ეს იყო, რაც თქვენთვის მინდოდა შემომეთავაზებინა. თუ რომელიმე თქვენთანაც გექნებათ რაიმე სახის შეკითხვები, დაწერეთ ეს შეკითხვები კომენტარებში ან დამიკავშირეთ მე ჩემი რომელიმე სოციალური ქსელის ან პირდაპირ Skype-ის მეშვეობით. ჩემი Skype-ის მისამართი არის Misho1207. ყველას კიდევ ერთხელ ერთი ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისათვის.